მომდევნო კითხვა არის ასეთი გვერდიდან შემოსული გაიღიმე ცხოვრება მშვენიერია. კითხვა მდგომარეობს შემდეგში. ბიზნესში მთავარი კითხვა რა არის? Razet pasuhi getsodineba chatvale qvela tsarmatebis kari ghia gaqs. Es rogori kitkva itsit rom adamianis organizmshi romeli organoa mtavari romelits tu jamrteli gekneba chatvale mteli organizmi jamrteli gekneba. Aris eseti organo? Ar aris, imitom rom chveni organizmi mravali organosa natsilisagan shedgeba da qovoli matganis Si ჯანსაღი ძალზედ მნიშვნელოვანია იმისათვის რომ მთლიანობაში ადამიანი ჯანსაღი იყოს და კარგად გრძნობდეს თავს. Იგივეა ბიზნესზეც. Ჩვენ სულ გვინდა მზარ რეცეპტები, მაგრამ არ არსებობს მზარ რეცეპტები. Ერთი ცხოვრებისეული თუმრა ხა აფთიაქში კი არის. ცხოვრებისეული მზარ რეცეპტები წარმატების წინსვლის კარგად ყოფნის ხო? Თუმცა რა თქმა უნდა უნდა გავიზიაროთ სხვა ადამიანების გამოცდილება და ცოდნაც. Biznesi არის sistema, მრავალ კომპონენტიანი sistema. Da, ძალიან ბევრი რამ არის მნიშვნელოვანი. Da, biznes დაგეგმარება აიღეთ. Რამდენი დეპარტამენტისაგან, სეგმენტისაგან შედგება ბიზნესი ყოველ მათგანში გარკვეული ცოდნა უნდა კონდეს, იცოდე, ვთქვათ, როგორ გაყიდო, როგორ შეფუთო, რა უნდა გაყიდო, რა ტენდენციებია, რა არის მოთხოვნადი, რა არის მოთხოვნადი, იქ ფინანსების დათვლა, იქ თანამშრომლების დაქირავება, თანამშრომლების გამოწრთობა, ასე ვთქვათ, ხო, მათთვის ცოდნის გამოცდილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ერთადერთი რაც მინდა რომ თავარი გითხრათ, ნებისმიერი სისტემა ნებისმიერი ქმნილება გავს თავის პატრონს. ადამიანი რასაც ქმნის, სახლს აშენებს, თუ ბიზნეს აშენებს, შექმნის. Ეს არის მისი ასლი და ნებისმიერ სისტემას აქვს ის პლუსები და მინუსები, რაც თავად მის შემქმნელს აქვს. Აქვს ის სისტემები, რაც თავად მის შემქმნელს აქვს. Ამიტომ ესეთი საინტერესო მოცემულობა, ერთი კითხვა, რომელზეც პასუხი გეცოდინება, არ არის ესეთი კითხვა, არც ცხოვრებაში, არც ბიზნესში.